ისია კომპლექტებოდეს ხო სოროსის მიერ დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციებით და ადგილობრივი ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ კარგახანია ქვეყანაში და აქვთ რაღაცა ამ კუთხით, იგივე საკანონმდებლო ინიციატივები, იგივე ადამიანის უფლებების კუთხით, ეს ადამიანები გაირიყნონ ამ კომისიიდან. ჩვენ პირადად ხა ჩვენმა ორგანიზაციამ ორი წინადება შევიტანეთ, ერთი იგივე ქართული მიწების უცხოელებზე არ გასყისებასთან დაკავშირებით, ერთი არჩევნების სავალდებულო სისტემასთან დაკავშირებით, რომელიც ევროკავშირის და ნატო წევრ ქვეყნებშიც მოქმედებს არჩევნების სავალდებულობა. Ну, пасухатაც არ ჩაგთვალეს და მე კიდე ხა ჩვენ აქ არ ვითხოვდით რაღაცა, შეიძლება თქვა ასე, უამრავი ორგანიზაცია არის. აქ იყო რაღაც 5-6 ორგანიზაციის დამატებაზე. და აი მიმართულად ხდება, ანუ ნუ არ ვიცი ხა იცით რა თავშტელება გრჩება ადგილობრივი ორგანიზაცია მე ვთვლი რომ მთლიანად ეს საკონსტიტუციო კომისია რაღაცა არ იყო დამოკიდებული უშუალოდ იმაზე რასურს ხალხს, იმიტომ რომ ეხა ჩვენ რო საუბრობთ მაგალითად ჩანაწერზე ევროატლანტიკურ სივრცესთან დაკავშირებით. თვითონ ქართული ოცნების აქტიური წარმომადგენლები, მაგალითად დაგისახელებთ კობან არჩემაშვილი, რომელსაც მე ვეთანხმები, გამოვიდა და თქვა რომ ეს არის ჩვენი სუვერენიტეტის შეზღუდვა. იგივე განცხადებები გააკეთა ქართული ოცნების არერთოდ. განაცხადა კობან არჩემაშვილმა რომ ეს უფრო აი კონსტიტუციის პრეამბულაში როდესაც იყო საუბარი ჩანაწერიო, მაშინ ფიქრობდიო მაგრამ აი გარდამავალდებულებებში ეხა შეიძლება შეიცვალოს პოზიცია არ ვიცი მაგრამ თავი ეხა შეიძლება შეიცვალოს ეხა იმიტომ რომ აქ პარტიული დისციპლინიდან გამომდინარე შეიძლება შეიცვალოს მაგრამ თავის დროზე აცხადებდა მეც ვეთანხმები იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა შევიზღუდოთ იცით ჩვენ ხედავთ რომ სოფლიო იცვლება ადრე რამდენიმე თვის წინ ახლოს იყო ქვეყანა სოფლიო იმასთან რომ შეიძლება რუსეთ-თურქეთ შორის ისეთ დაიძაბულიყო სიტუაცია რომ ეს ომში გადაზდილიყო და დღეს ხედავთ რომ როგორი დამოკიდებულება იგივე ტრამპთან დაკავშირებით საუბრობდა ნატოზე სხვანაირად დღეს სხვანაირად საუბრობს ამიტომ ჩვენ იცით რა ეს ეს პროცესები რაც არის დაკავშირებული ან ბლოკებთან ბლოკები მიდიან მოდიან შეიძლება შეიცვალოს ეს ბლოკები და სხვა სახე მიეცეს არის საუბარი მაგალითად ვიზღუდებით ბატონ ნიკოლას აი რაში ვიზღუდებით რაში შეიძლება შევიზღუდოთ ამაზე და სხვა ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა და ვიცით რომ მაგალითად რუსეთს აქვს დამოკიდებულება იმდაგვარ როდესაც ნატოზე არის საუბარი და აი ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი იმ ომის გაჩაღებისა რომელიც დაიწყო ხა შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ ეს ჩვენი სუვერენული უფლება კი ბატონო როგორც გადავწყვეტ ისე იქნება მაგრამ ეს არის გამაღეზიანებელი ფაქტორი იმ ჩვენ იმ რეგიონში ვცხოვრობთ რომელ რეგიონშიც ცოტა სხვაგვარი დამოკიდებულება ამ ნატოსთან დაკავშირებით შეიძლება ჩვენ გქონდეს ეს მისწრები მაგრამ არ არის აუცილებელი რომ ძევალი ვიყო ჩვენ აი ამ ჩანაწერისა თან ჩვენ ვიცით იგივე ამ ევროატლანტიკური სივრციდან გამომდინარე რომ ლიდერები გერმანია, იტალია, საფრანგეთი აცხადებენ რომ უახლოეს წელიწად 10 წელიწადშიც არ არის საუბარი იმაზე რომ საქართველოს ნატოში მიღებაზე იყოს საუბარი და აი რატო ვიზღუდავთ? აი სულ რომ გადავხედოთ, აი ხო რაღაცა ახალი ველოსიპედის გამოგონება ხო არის? აი რაღაცას რომ ვაკეთებთ, ხო არის რაღაც ანალოგი უნდა იყოს. ესეთი ჩანაწერი მე ვიცი არის რუმინეთში და აი მას შემდეგ რაც რუმინეთი გახდა ნატოს წევრი, დანარჩენ ევროპის ქვეყნებში გავსი ტიპის ჩანაწერები არ არსებობს. რატოა ესეთი გამოჩეულები? რაღაცა სანაბატო მახასთან გადავალთ. ანუ არ უნდა გავაღიზიანოთ შევეცათ.